ჯაჯანიძესთან ერთად. გადაცემა 17-17-ის გენერალური სპონსორია ჯავრიშვილის კლინიკა ოფთალმიჯი. კლინიკა ოფთალმიჯი აცხადებს თვალის უფასო გამოკვლევებს კატარაქტით დაავადებული პაციენტებისთვის. პაციენტების წინასწარი ჩაწერა ტელეფონზე 2-133-133. დავბრუნდით ძვირფასო რადიო მსმენელებო, Facebook გვერდის მაყურებელო და ტელე მაყურებელო. დავბრუნდით ჩემს არაჩვეულებრივ სტუმართან ერთად. მე მინდა დაგებედო თქვენ სიმშვიდე, სიხარული, სიყვარული და მართლა გულწრფელად მენდეთ. არ მინდოდა დღეს დაძაბული ეთერი მქონოდა, იმიტომ რომ მაინც ვცდილობ ხოლმე რომ რაღაც ისეთი ვიყო და ყველაზე კარგი რა არის ეხლა რეკლამაზე ფიქრობდი, რომ ადამიანთან როცა გაქვს ურთიერთობა, ეს ადამიანი იმდენად გულიანია, რომ არ გჭირდება მასთან არც თამაში, არც ტყუილი, არც თვალთმაქცობა და აი ესე ალალად მინდოდა რომ შეგხვედროდით. მანანა, უღრმესი მადლობა რომ შენ ხარ ასეთი. მოგესალმებით. ცოტა გამაწითლე გიამ, იმდენი მაქოთა მადიდა. მოგესალმებით ჩემო ძვირფასო და უსაყვარლესო რადიომსმენელებო, ტელემსმენელებო. მე ძალიან ბედნიერი ვარ, რომ გიამ დღეს მე ამირჩია ამ პირველ გადაცემაში. იმიტომ რომ მართლაც გია, თქვენ ჩემზე კარგად იცით, როგორი საოცარი, როგორი კეთილშობილი პიროვნება, როგორი პოზიტიური ადამიანია და მასთან ყოფნა ყოველთვის მახალისებს და ყოველთვის მიხარია მის გვერდით ყოფნა. იმიტომ რომ ამ ადამიანისგან მოდის მხოლოდ სიკეთე და სიყვარული. გია, დიდი მადლობა შენ აი ამ ძვირფასი თვისებებისთვის. ძალიან გაიხარე ჩემო კარგო. მე არ დავარღვებ ტრადიციას და მოგილოცავ. მადლობთ. მოგილოცავ და სხვათა შორის ადამიანებს როცა ვეუბნები, რაც შენს გულს გაუხარდება, ყველაფერი შეგისრულდეს, ცოტა ვატორმუზებ ხოლმე და რატომ? იმიტომ რომ ზოგჯერ ადამიანებს ისეთი გულის თქმა აქვს, რომელიც არ შეიძლება რომ ასრულდეს. ამას მე თამამად გეტყვი, იმიტომ რომ მე ვიცი რომ ის რაც შენს გულს გაუხარდება, ის რო შესრულდება, ეს იქნება ყველასთვის კარგი, იმიტომ რომ ძალიან კეთილი ხარ და მე მიხარია რომ ჩვენ მეგობრობთ. ახლა რადიომსმენელები გვისმენენ, ტელემაყურებლები გვიყურებენ, Facebook გვერდის მაყურებელი გვიყურებენ, არაერთხელ ყოფილიყარ ჩემი გადაცემის სტუმარი და მიხარია რომ აი ესე მეგობრობთ. მანანა, ჯამრთელი იყავი. მადლობთ. წარმატებული ხარ და კიდე უფრო დიდი წარმატება. თაყვანის მცემლებზე რა გითხრა, იმიტომ რომ მე ვიეჭვიანებ და ამიტომ სულ ეჭვიანობ. სულ. მოკლედ, ჩემო კარგო, ისე იყავი, როგორც გაუხარდება შენ შვილებს, შენს გულს და შენს მეგობრებს. როგორ შეხვდი? ძალიან კარგად შევხვდი ახალ წელს. ესე იგი, მე ერთი რამე მინდა ვთქვია, საიდუმლო გავანდო, ყველას, ყველამ რომ გაიგოს. მე ვცხოვრობ ისე, როგორც ვცხოვრობდი, ვაგრძელებ. აი პანდემიაში მე არ შეუშინები ვარ, მიუხედავად იმისა, რომ შენ კარგად იცი, რომ კოვიდი მქონდა, გადავიტანე და ახალი იმიჯითა ვარ, თავი გადავიპარსე, თმები დამცვივდა სულ. მაგაზე აუცილებლად უნდა კითხო, იმიტომ რომ მე ვილაპარაკოთ, ხო და იცით რა შეა საქმე, ხარო დრო დავიწყო, ვაი დედა რა მოგვივიდა და უი და აი და ვაი, ეს კარგს არაფერს არ მოიტანს, ძალიან თრგუნავს ადამიანს, რა თქმა უნდა, რაც ხდება გარშემო, მაგრამ მე ვაგრძელებ ჩვეულებრივ ცხოვრებას, შენ მაინც კარგად იცი, მეგობრებსაც ვღებულობ, მეგობრებთანაც დავდივარ, ვცდილობ გაუფრთხილდეთ ერთმანეთს, ვიცავთ რეგულაციებს, ვაგრძელებ ცხოვრებას და აღარ ყვები აი ამ ზედმეთ მითქმა მოთქმას, იმიტომ რომ არ მინდა მე დაძაბული ცხოვრება, ის უფლის ხელში ყოველი ჩვენი ადამიან, ყოველი ჩვენი სიცოცხლე ხომ სწორია და ამიტომ მე უფრო უფალს ვენდობი და ვიძახი. სულ ამას ვამბობ, უფალს როგორც ნებავს, ისე იქნება. რამდენი წელი გვიწერია ჩვენ სიცოცხლე, იმდენ წელს აუცილებლად ვიცოცხლებთ ჩვენ და უფალი აუცილებლად გადაგვარჩენს. ამიტომ არ შეიძლება ისტერიკაში ჩავარდე, გადაირიო, ვაიმე რა მოხდა. კი, პანდემია, კი, ნამდვილად ძალიან ცუდი რამე მოხდა მთელ მსოფლიოში, მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ შენ ხელები დაიდო და ვაივო იძახო და საქმე არ გააკეთო და არ გააგრძელო. მე ჩვეულებრივად ვაგრძელებ ცხოვრებას, როგორც ცხოვრობდი ისე ვაგრძელებ. ამიტომ გირჩევთ ყველას.
დავანებოთ თავი ისტერიკებს და ვიცხოვროთ როგორც ვცხოვრობთ, თორე ეს კარგს არაფერს არ მოგვიტანს. მანანა, ეხლა რაც უნდა კითხო, ცოტა უსიამოვნო ამბავია, მაგრამ მე ვარ დარწმუნებული, ჩვენი მსმენელი და მაყურებელი მიიღებს რჩევებს, რეკომენდაციებს, გაითვალისწინებენ და როცა რაღაცა არასასიამოვნოზე ვსაუბრობ, სულ ფიქრობ ხოლმე სხვაზე, რომ სტიმული იყოს ერთგვარი ჩემი რესპონდენტისა და მსმენელისა. ჩვენ ყველამ ვიცით, რომ პანდემიის დროს შეიძლება დააკლდეს ადამიანს თვალს, რაღაცა დაავადებები დაუტოს და ერთ-ერთი არის ის, რომ იცის თმის ცვენა და ძალიან ცუდი თმის ცვენა. არტისტი, რომელიც გამოდის თავისი თმებით, თვალებით თუ სახით თუ რაღაცა და უცბად დაგცვივდა თმა. მომიყევი ეს ყველაფერი და მოდი ეხლა მშვენიერი ქოჩორი გავს და მაყურებელს თუ მსმენელს ვუთხრათ აი ყველაფერი, რომ არ ინერვიულონ. კი, ნამდვილად სანერვიულო მართლა არ არის, იმიტომ რომ კი პანდემია, აი ამ პანდემიის დროს დამემართა მე კოვიდი, შენ კარგად იცი, ბათუმში მოხდა ეს ყველაფერი, ერთად ვიყავით ყველა გადაღებაზე, სულ იმას განვიცდიდი და ნერვიულობდი, რომ სხვას არ შეხვედროდა და არ გადადებოდა ეს ყველაფერი. აუცილებლად უნდა უთხრა მსმენელს, მოკლედ ჩემ გადაღებაზე ერთ-ერთი სხვა რაკურსი ეს გადაღება ბათუმში, წავიყვანეთ მანანა გადაღებაზე, იქ რაღაცა კლიპს ვაკეთებდი, ძალიან საინტერესოს და სცენა ქონდა ესეთი, რომ ლიფტში ხვდებით ერთმანეთს და უნდა გადავეხვიოთ, იმიტომ რომ დიდი ხანი არ გვინახავს და ვიღებთ დუბლებს, ვიღებთ ხანაკიდან ვერ ჩავეხვიეთ, ხანიკიდან ვერ ჩავეხვიეთ, ერთი სიტყვით გადავიღეთ, ყველაფერი კარგად იყო და ჩამოვედით, ჩამოვედით და მანანა რეკავს, რომ აქვს კოვიდი და ოღონდ მთელი ის პერიოდი ყოველ დღე მოკითხვით შემაწუხა, ხო კარგად არის ჯგუფი და ხო არ გადაგედოთ და ხო არ რაღაცა და აქეთ რო ვერ მოვასწარი მოკითხვა, მოკლედ ისე ნერვიულობდა ჩვენზე. ძალიან განვიცდიდი ნამდვილად, იმიტომ რომ ეს არის ძალიან დიდი პასუხისგებლობა და მე ვფიქრობ, რომ ყველა ადამიანს უნდა ქონდეს პასუხისგებლობა, რომ ფრთხილად იყოს, რომ დაუშვა თუ რამე დაემართა, რომ სხვას არ გადასწოს, რა თქმა უნდა გააფრთხილო აუცილებლად. თუ კი ვინმეს გამარჯობა უთხარი, თუ კი ვინმესთან ერთხელ მაინც შეხება, ყველას ურეკავდი დღეში ადჯო. ჩემი გადაიტანე ჩემ თავზე აღარ ვფიქრობდი იმდეს და არ განვიცდიდი, როგორც ხვებზე ნერვიულობდი. სავადმყოფოშიც ვიწექი. კი, რა თქმა უნდა, რთულია ეს ყველაფერი გადაიტანო, მაგრამ მე მაინც აი იმედით ვიყავ, იმის იმედით, რომ აუცილებლად ყველაფერი კარგად დამთავრდებოდა, 12 დღე მომიწია წოლა და რომ გამოვედი, ისე მუჭებით ჩამომდიოდა გია თმები. აი მუჭებით გადავისმევდი თავზე ხელს და აი ნერვიულე. იცი რა, პირველად უცებ ვინერვიულე ძალიან, იმიტომ რომ ვაიმე რა გავხდე ხო, ხო აზრობ სცენაზე უნდა გაგვიდე, აი გადაღება გაკი, გისა გაკ, ნუ საშინელება ხა, მე ცუდი თმა არასოდეს არ მქონია და უცებ ქაჩალი ხარ. მე რო გავიგე და მე უბრალოდი არავის არ უთხრა. არავის რა არ უთხრა. მე უცებ ერთ ჩვენი ერთ დღეს რო ხედავ, რომ უკვე ძალიან ძალიან დამცვიდა თმები, წავედი შევიჭერი, არ მიშველა იმან. ძალიან მოკლედ შევიჭერი, არ მიშველა და ავდექი მე გადავიპარსე და ვიცხე მკურნალობა. და სხვათაშორის ეხლა ის ისეთი ლამაზი ქოჩორი ამომივიდა. კი ძა. და ისეთი რაღაც სქელით მამოვიდა. რა თქმა უნდა, ვიმკურნალე იქ რაღაც სპეციალური რაღაც ასასმელი წამლებით რაღაცა. ვაიმე, პაპას კერს უღრმესი მადლობა. უღრმესი მადლობა, დეას კლინიკაში ვიყავი, დიაგნოსტიკა გამიკეთეს და მირჩიეს რა უნდა მეყიდა აფთიაქში და აი სპეციალური შამპუნი, სპეციალური თავზე წასასმელი. უმლიდი ხო? რა თქმა უნდა. სიმწრით, აბა მეტი რა გამიკეთე. მთლიანად რო გადაიხოდრე, სარკისტიროიდები რა ფიქრობ? ვიტირე. მართლა. ხოლმე მე უნდა რა. ვაიმე რა ლამაზი ხარ, გაჩუდით მე უთხარი, ნუ ვატყუებ. ფოტოები არ გადაიღე. არა, არ გადავიღე, ისევ ნერვიულობდი, განვიცდიდი და სუკავზე ვიღურავდი, მაგრამ მე საერთოდ მიყვარს თავზე ესე წაკვრა კასინგები და შეჩეული იყო ხალხი ჩემგან და ვერან ვერ წარმოიდგინა, რომ თავზე თმა მქონდა უკვე. უშვებდი რომ შეიძლებოდა რომ არ ამოქსულდა, რას ფიქრობ? არა, არა, მაგას არ უშვებდი. მე რატომღაც იმედი მქონდა, რომ აუცილებლად კარგი თმა ამომივიდოდა და რა კარგი ვქენი, ისე მიხარია. ისე მე ფიქრობ, ყველა უნდა გადაიპარსოს თავი ერთად.
დაფარსვა. კალებო გირჩევთ, იმიტომ რომ მართლა ის საოცრება ხდება მერე ნამდვილად, რომ ისეთი კარგი თმა მომდის, სქელი და რაღაცა ღეროც გასქელდა და ხარისხიანი და მე კმაყოფილი ვარ, მაგრამ ყელს სასწაულიცით რა არის? თელი ცხოვრება მქონდა სწორი თმა და ხუჭუჭა მომდის. ძალიან სასაცილოა და რა საყვარელია, რა ვიცი, ახლა დღეს ხათაშორის პირველად გამოვედი სახალხოთ, აი ესე თავმოხტილი პირველად შენს გადაცემაში, მე არასოდეს აი ამ მდგომარეობაში არ ყოფილვარ არცერთ გადაცემაში. მოკლედ, ჩემო ძვირფასო მეგობრებო, ჩემო საყვარელო ადამიანებო, არ ინერვიულოთ, არ შეგეშინდეთ, თუ პანდემიის გამო თმის ცვენა დაგეწყოთ, იცოდეთ რომ არის განკურნებადი, აგერ ხედავ როგორი დალალებით. აპირებ რომ მოიზარდო თუ ესე? არა, მე ახლა ვაპირებ მოიზარდოს, როგორც მოიზდება მოიზდება და მერე რაღაცა ფორმას მიფცემ მერე აუცილებლად. ახ, ვინანე რომ ეს თავ გადაპარსული არ გადაგიღეს სურათი. და ხო, რა ვიცი, მაინც ამახსოვროთ ქონოდა ერთი სურათი რომ და ახლა სამახსოვროთ ეგ რა ის არის რაღაცა არ მინდოდა. მანანა, რა მაინტერესებს იცი? დაიწყო ახალი წელი. კი. აი, აუცილებლად უნდა კითხო, იმიტომ რომ ისეთი საინტერესო ცხოვრების გზა გავლილი და ისეთი წარმატებული ხარ, რომ უნდა კითხო, როცა წელი დგება, იწყება ახალი ეტაპი. გეგმავ ხოლმე? აი, რა უნდა გააკეთო, როგორ უნდა გააკეთო? აი, როგორ აგა? რა თქმა უნდა, აუცილებლად ჯერ მინდა ვთქვა ის, რომ წეღან მკითხე ახალ წელს როგორ შეხვდიო, როგორ შეხვდი და ძალიან კარგად შეხვდი, ჩემს შვილთან ერთად შეხვდი 12 საათზე ახალ წელს ჩემი შვილის ოჯახში, ქალიშვილის და მე იქიდან წავედი მოედანზე, სადაც იყო საახალწლო კონცერტი და მე ძალიან მიხარია, რომ ამ კონცერტში მონაწილეობდი, გამოვედი გვიმღერე. მე დავბრუნდი ისე სხვა მეგობრებთან დავბრუნდი, ისე რომ რაღაცა კარგად შეხვდი, გემრიელად შეხვდი ახალ წელს. რა შეიძლება გეგმებს, რა თქმა უნდა, მე სულ აი ჩემი ტვინი ვერ ისვენებს. სულ რაღაც ძიებაში ვარ, სულ რაღაცა მინდა გავაკეთო და სხვათა შორის მინდა გითხრათ, რომ აი ხლა ხო დაიწყო ეს წელი. მე უკვე ისე პატარა სცენარი დავამთავრე მულტფილმის, უკვე არის უკვე იმის იმედი, რომ სულ მალე დაიწყება ამ მულტფილმის გადაღება. ალბათ თქვენ არით იმის შესახებ, რომ მე მქონდა დაწერილი, მაქვს დაწერილი იგავარაკი და იგავარაკის მიხედვით არაჩოულებრივი უნიჭიერესი ანიმატორი არის ზაურ შენგელია, რომელმაც ძალიან დიდი სურვილი გამოთქვა, რომ აი იმის მიხედვით, ჩემი იგავარაკის მიხედვით გადაიღო მულტფილმი. ну знели იყო ცოტა მოძიება ინვესტორის, ვინც დააფინანსებდა ამ იმას და როგორც იქნა ღმერთის წყალობით გამოჩდა ჯერ იმის სახელსა გვარს ვერ დავასახელებ მის ნებართვის გარეშე და ახლო მომავალში უკვე ვიწყებთ, მე უკვე გადავაგზავნე სცენარი რეჟისორთან, ზაურთან და მოეწონა კმაყოფილი დარჩა და დაიწყება ესე 10 წუთიანი სერიები, იქნება ძალიან საინტერესო მულტფილმი. უღრმესი მადლობა ბატონ ზაურს იმისთვის, რომ აი ხელი მოკიდა, აი ამ მართლა მეწაკითხული მაქვს ეს სცენარი და დარწმუნებული ვარ თან ამ პერიოდში როცა არ არის ხო, იცით, ხათაშორის ჩაკვდა ეს ყველაფერი და მინდა რომ რაღაცა როგორი ხალისით ნახავთ ჩვენ ამას ყველაფერს და ნეტა აღსგეს ის ტრადიცია, რაც ქონდა და მე ვარ დარწმუნებული, რომ აუცილებლად იქნება და მე ყველანაირად ვეცდები, რომ აი ამ მულტფილმს და საერთოდ აი იმ შემოქმედებით ხაზს, რომელიც ნელ-ნელა ფეხს აიდგავს, მე აუცილებლად მხარს დაუჭერდა ჩემს გადაცემებში, რადიოში, ტელევიზიაში აუცილებლად მოვიწევ, გავაშუქებ და დიდი მადლობა ბატონ ზაურს ამისთვის. ნაო, ნამდვილად დიდი მადლობა მას, რომ ესეთი სურვილი გამოთქვა და ესეთი სხვა ხო არაფერი გაქვს კიდე კონცერტები და ასე. კი. მე სანამ შარშან წლის ბოლოს მქონდა ორი არაჩვეულებრივი გამოსვლა ორკესტრთან ერთად, სულ სხვანაირი პროგრამა. ნიკა ნიკვაშვილი არის ამის ყველაფრის თავი და თავი, ხელმძღვანელი ორკესტრის და ძალიან წარმატებული იყო ეს ორი კონცერტი.
ძალიან კმაყოფილი დავრჩი და გადავწყვიტეთ რომ გავაგრძელოთ ეს სერია აი ამ კონცერტების და წელს მინდა დაიგეგმოთ რამოდენიმე კონცერტი ბათუმში მინდა რომ აუცილებლად დიდ ქალაქებში რომ ჩატარდეს იმიტომ რომ ძალიან საინტერესო გამოვიდა და ხალხმა ძალიან კარგად მიიღო ეს ყველაფერი ეხლა კარგად იცი მე როგორ მიყვარს ძიება ყველა სტილში ყველა ჟანრი მომწონს და ნუ იქ უფრო ისეთი აკადემიური ჟანრია ისეთი კლასიკური სიმღერები შევიტანები ამ კონცერტში და მე ძალიან მომწონს და რა ვიცი მიხარია რომ აი ეს პროექტი შედგა. სხვათაშორი ძალიან ხშირად მეუბნებიან ხოლმე გადაჭარბებული მადლობები ვიცი ხოლმე და ეს მადლობა არის ჩემი მოჭარბებული მადლიერების გრძნობის გამო და ეხლა მაძლევ იმის საშუალებას რომ მადლობა ნიკა ნიკვაშულს იმისთვის რომ ასეთი კარგია, ასეთი ნიჭიერია და ძალიან მიხარია რომ ნიკამ აირჩია აი ამ პანდემიის დროს მან შეეძლო წასულიყო და სხვაგან ყოფილიყო და აირჩია საქართველოს და საქართველოში აკეთებს ძალიან დიდ საქმეს და ავტოგრაფში რო აკეთებს. მე ვარ ბედნიერი რომ ნიკას ვიცნობ და ეს საოცარი გადაცემა ავტოგრაფი ბაკურ ბაკურაძეს მოვიკითხავ დიდი სიყვარულით ნიჭიერესი რეჟისორი და ნუ ამ პროექტის სულის ჩამდგმელი. მანანა რა მაინტერესებს იცი? ეხლა ძალიან უცნაური შეიძლება არ იყოს, მაგრამ ამას მაინც რადიო მსმენელებისთვის ვამბობ და შენი პასუხიც მაინტერესებს. ნახე, არ გეუცნაუროს ოღონდ რასაც ეხლა გეტყვი. ნუ მე ვიცი მანანა თოდაძე, რომელიც გამოდის ტელევიზიით, ანსამბლი ივერია, უამრავი კონცერტები და ასე შემდეგ. მაგრამ როცა ვიგებ მის ბიოგრაფიას, ვერაფრით ვერ ვათავსებ ერთმანეთთან იმ მანანას, რომელმაც მთელი ეპოქა დაწერა და იმ მანანას, რომელიც როგორ ახარ მიყვარხარ გიყვარვარ რაღაცა თბილი ურთიერთობა. მე ცოტა ადამიანი თუ მეგულება აი ესეთი წარსულის, ძალიან მდიდარი წარსულის მომღერალი, რომელიც ჩემ გადაცემაშიდაც ბევრჯერ გითქვამს, სხვადასხვა გადაცემებიდან მომისმენია. იმდენად ძალიან თავისუფალი და იმდენად უბრალოდ მოგაქვს საკუთარი თავი ადამიანებთან, რომ იმ ყველაფერს, რაც გაგიკეთებია, ვივიწყებთ. ხო, კი, დრო და დრო ამას იგებს მსმენელი, მაგრამ რა მაინტერესებს იცი აი ესე პირდაპირი კითხვა. არასოდეს თავაწეული და არასოდეს ამბიციურად არ გითქვამს და არ აკეთებ იმას, რომ მე მანანა თოდაძე ვარ, რასაც აკეთებენ ხოლმე ძალიან ხშირად. როგორ შეინარჩუნე ეს უბრალოება ქალმა, რომელმაც მსოფლიო მოიარა გასტროლებით და ეს არ მასე მარიცოდნენ, ეს არიცოდა ბევრმა. ნუ მაშინ იმ დროს არ იყო სოციალური ქსელი, მაგრამ ხო და ეხლა აი ამას რატო გეკითხები იცი? აი ეს უბრალოება, რომელიც შენ ძალიან დიდ ღირსებას გვაჩვენებს, როგორ ახერხებ ესეთი ხარ ცხოვრებამ გასწავლა თუ წარმომავლობა, ოჯახი რა არის ეს? იცი გია, ალბათ მაინც პირს თადარიგი საწყისი არის მაინც ოჯახი. мама ჩემი და დედა ჩემი ისეთი თავდაბალი ადამიანები იყვნენ, რომ ყოველთვის გვასწავლიდნენ, რომ სხვაზე მეტი არაფრით არ ახარ და არასოდეს არ უნდა მოიქცეთ ისე, რომ სხვას გადაამეტოთ საკუთარი თავი და საკუთარი ღირებულებები. არ ვიცი, ალბათ ეს მაინც გენეტიკაშია, ალბათ გენებშია. მე ყოველთვის მიყვარდა მეგობრები, ახლობლები, მეზობლები, რომ ვიზრდებოდი ბავშვობიდან მოყოლებული, ყოველთვის ცდილობდი, რომ ყოველთვის რაღაცა, აი რაღაცა სიკეთე გამეკეთებინა. არ ვიცი, ეს მოჭარბებული იყო ჩემში ეთყობა ბავშვობიდან მოყოლებული.
მერე უკვე როცა გავიზარდე, ხო, სკოლაშიც თუ წარმატებული ვიყავი, ოლიმპიადებზე გამოვდიოდი და არასოდეს არ მქონია ის მომენტი, რომ მე სხვაზე მეტი ვარ. და საერთოდ მე ყოველთვის, რადგან მე უკვე უფალმა გამომარჩია იმით, რომ ესეთი ნიჭი მაჩუქა, მე ყოველთვის საკუთარ თავზე ბევრს ფიქრობ, რომ მე ისეთი რამე არ უნდა გავაკეთო, ისეთი სიტყვა არ უნდა ვთქვა, რომ მე ვინმე ზიანი მივაყენო, იმიტომ რომ ეს ჩემი მხრიდან არ იქნებოდა სწორი. მე ყოველთვის იმის პასუხისგებლობის გრძნობა მქონდა, მითუმეტეს მე ბავშვობიდან მოყოლებული მსოფლიო მოვიარე მართლა. საოცარი ქვეყნები მქონდა და სულ ცდილობდი იმას, რომ მე ისე უნდა დამეჭირა თავი, რომ მე არასოდეს არ შემერცხვინა ჩემ ჩემი სამშობლო, ჩემი ქვეყანა. და ამიტომ ყოველთვის ვაკონტროლებდი ჩემს ყოველ სიტყვას, ჩემს ყოველ საქციელს. ყოველთვის ცდილობდი უსმენდი უფრო მეც, ვიდრე ვლაპარაკობდი, ვიდრე ვსაუბრობდი. და დრო რო გავიდა მე, რომ მე საერთოდ იცი, გია ძალიან მიყვარს ადამიანები. აი დედას ფიცავ. მე სულ იმას ვამობ ჩემ თავში, მე ისეთი ისა მაქვს, რომ ყველაზე ძვირფასი ამ ქვეყანაზე უფალმა რაც შექმნა, ეს შექმნა ადამიანი. მე არასოდეს ადამიანზე წინ არაფერს არ დავაყენებ და არაფერს არ დავაყენებ ღირებულებებს და რაღაცა ეკონომიურ და რაღაც სხვა რაღაცებს. ამიტომ მე ყოველთვის ვამობ, სცენაზე რო ვთქავარ, მე ვარ მომღერალი, მე სხვა სამყაროში ვარ, მე აი სცენა ხო იცი, ახლა ცოტა მაღლა დგას, ხო? აი დგახარ სცენაზე და შენ მაყურებელი გისმენს და გიყურებს. იქ შენ სხვა სამყაროში ხარ და შენ იქ უნდა წარმოაჩინო შენი ნიჭი, უნდა შეაყვარო ხალხს თავი, უნდა აგრძნობინო, რომ შენ ისინი ძალიან გიყვარს. მე ძალიან მიყვარს ჩემი მაყურებელი. მე რო სცენაზე გამოვდივარ, იმ წუთში ვხედავ, როგორი თვალებით მიყურებენ, სათითაოდ ყველას თვალებს ვხედავ, სიყვარულს ვხედავ და იგივე მინდა მე ყველას ვაჩვი. მაგრამ იმის მერე, რომ დამთავრდება კონცერტი და ჩამოვდივარ ქვევით, მე ვარ ჩვეულებრივი მოქალაქე, რომელსაც არ მაქვს არანაირი უფლება, რომ სხვაზე მეტად წარმოვაჩინო თავი და ცხვირი ავწიო, ან რაღაცა უკადრისი გავხდე, ან რაღაცა. ეს ბუნებაში მაქვს, მე ხასიათში ეტყობა და ამიტომ ძალიან მიყვარს ადამიანები. მნიშვნელობა არ აქვს, შენ მაინც კარგად იცი, აი სადაც ხოროფ უბანში, აი ყველა არ არსებობს ჩამოვილი მაღაზიებს, ყველას რო არ მოვეფერო, ყველა რო არ მოვიკითხო რაღაც, აი ჩემ თითქოს მე ვცხოვრობ, საქართველო არის ჩემთვის დიდი ოჯახი, ჩვენ ყველა ერთმანეთის ნათესავები ვართ, იმიტომ რომ ერთი ოჯახის წევრები ვართ, მე ესე ვთვლი და მე სხვანაირად ვერ მოვიქცევი, გია, იმიტომ რომ ძალიან მიყვარხარ ადამ, აი ძალიან ძალიან მიყვარხარ შენ, მიყვარ შენთან ყოველთვის საუბარი, იმიტომ რომ შენგან ძალიან ბევრს სწავლობ, ასევე ალბათ შენც ჩემგან რაღაცა სწავლობ, ერთმანეთისგან ყოველთვის რაღაცა სიკეთეს სწავლობთ და აი ესე თუ მიუდგებით ერთმანეთს სიყვარულით და პატივისცემით, მე ფიქრობ, რომ ძალიან გაგვიავდვილდება სირთულეების დაძლევა, რაც ხდება ეხლა ჩვენს გარშემო და ჩვენს ქვეყანაში. აა ვიცი რა, ეხლა გისმენდი და აა რა თქმა უნდა მიზან მიმართულად მოგიწვიე, მაგრამ თან აი ეხლა ფიქრობ კიდე, დედა რა კარგია რომ მოგიწვიე და ზუსტად ისე საუბრობ, რაც ჩემს გულს უნდა, იმიტომ რომ ეს აგრესია მართლა ღუპავს ყველას და ყველაფერს. მოდი რეკლამაზე გავიდეთ და დაბრუნდეთ სიცილხარხარით, სიყვარულით, სიხარულით და საახალწო განწყობა შევქმნათ, დაგველოდეთ, მალე დაბრუნდებით.